და იდექით საქართველოს სამსახურში. ჩვენი მთავარი დევიზი არის ეს: ღმერთი გვფარავდეს, ჩვენ ჩვენს უდიდეს ოჯახს საქართველოს. და თუ შეიძლება ბატონო ირაკლი ამომბძანდით სცენაზე, კიდევ ერთხელ მივესალმოთ ბატონ ირაკლი ნადირაძეს, ამ უძვირფასეს ადამიანს. ბატონო ირაკლი, ორიოდე სიტყვით თუ შეიძლება მიმართეთ. მართლაც მე მინდა ყველა დიდი უნდა გადაგისცემთ. ინვალეს აღამო იყო, მართლაც შვენიერი ნაკადი იყო. მე მაქვს ბედნიერება და პატევი, დავაგვირდე ყველა ბანაკი საქმიანობას. ძვირფასო პატრიოტებო, თქვენ ნამდვილად გაგიმართლათ. თქვენ ხელმძღვანელობდა და თქვენს გვერდში ამ 10 დღის განმავლობაში იყვნენ ერთ-ერთი საუკეთესოები, საუკეთესოთა შორის. სუდროს გაიტიშა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს ადამიანები არიან მართლაც საუკეთესოები, საუკეთესოთა შორის. ყველას მინდა გისურვოთ წარმატებები ცხოვრებაში. ჩვენს ლიდერებს, ჩვენს ხელმძღვანელებს მინდა უსურვოთ წარმატებები და ჩვენ კიდევ გელოდებით მომავალ წელს უფრო და უფრო მეტი სურპრიზებით და საუკეთესო, საუკეთესო კიდევ რაღაც რაღაცეებით. ბატონო წელი მე მინდა პატრიოტებში გამოვაცხადო დახურულად და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მომავალ წელს გექნება ძალიან ბევრი სურპრიზი და ამას სულ მალე თქვენ ტელევიზიების მეშვეობით გაიგეთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ირაკლი ნადირაძეს და თუ შეიძლება დარჩით ჩვენს გვერდში. Dale.
კარგად დამთავრებული საქმეს გაუმართლა.